ყველას თავის მიდგომა. Parce qu'il y a des joueurs, si vous les prenez en individuel, vous allez pouvoir continuer à les faire travailler, sur le côté positif comme le côté négatif. არის მოთამაშე, რომელსაც თუ ინდივიდუალურად მიუდგებით, მოთამაშეებს საერთოდ რა, გააქვთ შანსი, რომ მან გააუმჯობესოს თავისი, ასე ვთქვათ, თავისი ხარისხი, მუშაობის ხარისხი და ეს რა თქმა უნდა კოლექტიურ მუშაობასაც გააძლიერებს. Et ce qui est important, quand je parle de ça, de la motivation individuelle et collective, c'est d'après vous, qu'est-ce qu'il peut faire? On s'aperçoit qu'un joueur qui a été performant, on s'aperçoit qu'il baisse. ხო, აი მაგალითად ეხლა რომ ვილაპარაკოთ ინდივიდუალურ мотивაციაზე რა. როგორ ფიქრობთ, მოთამაშე რომელიც იცით რომ კომპეტენტური არის, იცის თავისი საქმე და შეუძლია კარგად გააკეთოს, მაგრამ ამავე დროს ატყობთ რომ ეცემა რა მისი თამაშის დონე რა, დაბლა მიდის. Quels sont pour vous? Il y a trois facteurs, d'après ce que tout le monde dit, sur lesquels la motivation peut baisser sur une motivation individuelle. Quels sont les trois facteurs? აი რა არის ის სამი ფაქტორი თქვენი აზრით, რომელიც მიღებულია საყოველთაოდ და რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს აი ამ მოთამაშის თამაშის უკუგების დონის დაცემა. On s'aperçoit que le joueur baisse. D'après vous, ça peut être quoi? Ça peut être une motivation matérielle, quoi, parce que l'argent. Voilà. Alors, vous l'avez dit, ça vient en troisième, c'est l'argent. Mais autre que pour les, eso mesame. Problème d'argent, c'est-à-dire soit parce qu'il manque d'argent, ils ont des problèmes d'argent. Peut-être c'est un complexe. Alors, ils ont dit, on peut avoir des difficultés financières. Oui, difficultés financières, il peut avoir difficultés, il ne croit pas plus à soi-même, quoi. C'est ça. moyen. Mais il y a un point essentiel, c'est quoi? Peut-être il peut avoir un problème dans la vie, dans son vie privée qui lui empêche, oui, qui lui empêche. Ojar. C'est le premier. Le deuxième. La santé. Il enchaîne les blessures. Et le fait qu'il ait plusieurs blessures, ça joue sur sa motivation parce qu'il a l'impression qu'il n'a plus confiance en lui. და წერა თქვენ რო თქვით რომ ისა აღარ ჯერა თავის ეს შეიძლება ტრავმებით არის გამოწვეული რა როცა გადაებმევა ტრავმები ერთმანეთს მოთამაშემ შეიძლება დაკარგოს საკუთარი ძალების წმენა და ჩათვალოს რომ მას აღარ შეუძლია ისე თამაში როგორც ადრე თამაშო ვეღარ შეძლებს უпростоრ რა Ce qui ressort le plus lorsqu'on fait il y a des études qui ont été faites c'est soit le divorce. როდესაც საოჯახო პრობლემებზე ვლაპარაკობთ, აქ სპეციალური კვლევები ჩატარდა და პირველ ადგილზე გამოვიდა გაყრა, ცოლქრული გაყრა ოჯახში. Soit un problème avec les enfants. და მეორე იყო ბავშვებთან პრობლემები. შვილები. ჩვენ პრობლემას თუ ვაწევთ, არა ყოფილი კლიპ ჩაკეთებული. Et le problème ici, il y a plusieurs, on n'aura pas suffisamment de papier pour écrire. Mais souvent, lorsqu'un joueur est performant et qui baisse en performance, vous avez 95 ou 80, quasiment 95%, ça sera un de ces trois, c'est sûr. მაგრამ ერთი რამე ვიცოდეთ, რომ თუ კი იცით, რომ მოთამაშე არის კომპეტენტური, მოთამაშე არის კვალიფიციური, ესე დავარქვათ, კარგი მოთამაშეა, მაგრამ უკლებს თამაშის ხარისხს და ქვემოთ მიდის 95%-ში უნდა იცოდეთ რომ აი ამ სამიდან ერთ-ერთი მიზეზია რა. Pourquoi? აქედან გამო. Parce que sa priorité იმიტომ რომ მისი პრიორიტეტი ne devient plus le rugby. იმიტომ რომ მისი პრიორიტეტი უკვე აღარ არის რეგბი. Sa priorité vient d'un des trois. და მისი პრიორიტეტი ხდება ცხოვრებისეული პრიორიტეტი ერთ-ერთი ამ სამი ფაქტორიდან რომელიმე რა. Et donc, d'après vous,